სულხან მოლაშვილის საქმეზე არსებობს სტრასბურგის სასამართლოს დასკვნაც. მოლაშვილის საქმე ერთადერთია, სადაც ევროსასამართლომ საქართველოში წამების ფაქტი დაადასტურა. არსად არ გაუშვებთ, სანამ არ მოიტანს ბოლო კაპიკამდე იმ ფულს, რომელიც სახელმწიფო ორგანიზაციებიდან და რომელიც საქართველოს მოქალაქეების ჯიბეებიდან ამოიღეს. სააკაშვილი გახდათ პრეზიდენტი იმ დროს საქართველოში, კოტეკუბლაშვილი გახდათ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე. და რაოდენ სამწუხაროც არ უნდა იყოს, აი ესეთი მაღალი თანამდებობის პირებმა დაარღვიეს სულხან მოლაშვილის მიმართ უდანაშაულობის პრეზუმფცია. წამების ფაქტი, ვიმეორებ, ესეც დადასტურებულია ევროპული სასამართლოს მიერ. ნაციონალურ მოძრაობაში გარდაცვლილ მოლაშვილზე დღეს საუბარი აღარ სურთ. პარტიის სახეები ამბობენ, რომ ის არც პოლიტპატიმარია და არც ციხეში უწამებია ვინმეს. მოლაშვილის თემასთან დაკავშირებით გრძნობთ თუ არა მორალურ ან სამართლებრივ პასუხისმგებლობას ნაციონალური მოძრაობა? ანუ როგორ გავა? არ ვაკეთებ კომენტარს ამ საკითხზე. ეს ხო თქვენი ხელისუფლების პირობებში მოხდა მისი 10 წელი გავიდა მისი ციხიდან გამოსვლის შემდეგ, მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი. ან ფაქტი არის, რომ სტრასბურგი ამბობს, რომ აწამეს მოლაშვილი ციხეში თქვენი ხელისუფლების პირობებში. არ უწამებიათ ბატონი მოლაშვილი ციხეში ნამდვილად. ანუ იტყუება სტრასბურგი. ისე როგორც ბატონი მირცხულავა. სტრასბურგი იტყუება ბატონ გიორგი, ანუ მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი. მოლაშვილის საქმეზე გრძნობთ თუ არა სამართლებრივ ან მორალურ პასუხისმგებლობას? არის, იცით, ყველაფერი მოხდა, მაგრამ კონკრეტულად აჭარაში ჩვენ ვიღავით დაკავებული აღმშენებლობით და ამ კონკრეტული თემებით, რომელიც ჩვენ მაგალითი აძლევს მაგრამ მთელი ქალაქი, თუ როგორ შეიძლება ამის განვითარება. ამიტომ მიზანი არის აღმშენებლობა ჩვენ. არა და სხვა რამეს მოწმობს ის ფოტომასალა, რომელიც მოლაშვილის დაკავებიდან ორ თვეში გავრცელდა. ამ კადრებს კი წინ 2004 წლის 22 აპრილს ჯერ დაკითხვაზე დაბარება, შემდეგ კი დაკავება უძღოდა. მას ყოფილი ხელისუფლება 3 მილიონის გაფლანგვაში ადანაშაულებდა. მოლაშვილმა ბრალდება არ აღიარა, რასაც 4-წლიანი პატიმრობა მოჰყვა. ჯანმრთელობის უკიდურესად დამძიმების გამო მოლაშვილი პატრიარქის შუამდგომლობით გაათავისუფლეს. ის საპყრობილედანვე საუბრობდა ყოფილ მაღალჩინოსნებზე, ვინც მის წამებაში ფიგურირებდნენ. თავარია ეხლა, რომ ის მაღალჩინოსნები, რომლებსაც ის ხელს აგდებდა, აღმოჩნდნენ ქართული სამართალდამცავების ხელში. სულხან მოლაშვილი რამდენიმე წლიანი ავადმყოფობის შედეგად 4 დღის წინ დაიღუპა. მთავარმა საგამოძიებო ორგანომ კი სტრასბურგის გადაწყვეტინების შემდეგ მოლაშვილის წამებაზე გამოძიება დაიწყო. დაკითხულია ათეულობით მოწმე. პროკურატურაში ამბობენ, რომ მოლაშვილის საქმის გამო საგამოძიებო უწყებაში ყოფილ მაღალჩინოსნებსაც მოუწევთ სიარული.